ახალი ცივი ომის დაწყების თარიღად გამოცხადდეს. 15 თბილისელი ორკვირიანი სტაჟირების შემდეგ მუშაობა სუპერმარკეტების ქსელ პოპულში დაიწყებს. კომპანიამ სამუშაოს მაძიებლები მერიის დასაქმების ბაზიდან შეარჩია და ტესტირების შემდეგ სამსახურში აიყვანა. ამჟამად ისინი ტრეინინგს გადიან, სადაც სამუშაოს პრინციპებს და მათ მოვალეობებს ეცნობიან. პოპულის ქსელი სულ 44 მაღაზიას ფლობს, სადაც საყოფაცხოვრებო ნივთებთან და პროდუქტთან ერთად მზა საჭმელიც იყიდება. ხარისხის გაუმჯობესების მიზნით კომპანიის ხელმძღვანელობამ საწარმოში სპეციალური ლაბორატორია შექმნა, სადაც პროდუქტის ხარისხი მოწმდება. თბილისის მერმა გიგი უგულავამ გამამუშავებელი საწარმო დაათვალიერა და იმ დასაქმებულებს შეხვდა, რომლებიც კომპანია მერიის რეკომენდაციით აიყვანა. დასაქმების მსურველთა მონაცემების ბაზა დედაქალაქის მუნიციპალიტეტში 2010 წლიდან არსებობს. ვაკანსიის შემთხვევაში კი სამუშაოს მაძიებლებს მერია კერძო კომპანიებთან და სახელმწიფო სტრუქტურებთან შუამდგომლობს. ყველაზე მაღალკალორიული იმაში რა ვქე განყოფილებაში ვქება. ძალიან ბევრ კომპანიასთან თანამშრომლობთ ჩვენ და მაქსიმალურად ვცდილობთ მივაწოდოთ ხიდი, ასე ვთქვათ, სამუშაოს მაძიებელსა და დამსაქმებელ კომპანიებს შორის. მუდმივად ჩდება ვაკანსიები, მუდმივად აუცილებელია ეს კომუნიკაცია მათ შორის, ამიტომ მიმაჩნია, რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი და მნიშვნელოვანი მიმართულება. აი ესე ხელს ჩაკიდებული ნელ-ნელა ხდება სამუშაო ადგილების შექმნა და დაკავშირება კომპანიებისა და სამუშაოს მაძიებლების და ეს კვლავ დარჩება ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად თბილისის მერიისთვის. მივედი მერიაში და იქიდან იქ შევავსე ბლანკი, ჩვეულებრივ CV და წამოვიყვანეს აქ. გავიარე ტესტირება და გავედი.